როდის იყო მამაკაცი შემომტანი? მამაკაცი შემომტანი არის, იქნება და უნდა იყოს. Da ძლიერი ქალები ეხლა არ გახდნენ, ძლიერი ქალები სულ იყვნენ. Იშვიათი გამონაკლისის გარდა ქალი მართავს ოჯახს. Როგორი ქალიც არის, ისეთი არის ოჯახი. Მე ძალიან ცოტა ქალს ვიცნობ, დაჩაგრულს, სუსტს, უმწეოს. Თუ ესეთი არის, ესე იგი ღირსია, რომ ესე იყოს. Საშინელება ვთქვი. ცნობილები ლიზასთან ერთად